თქვენ უსმენთ სათემო რადიოს. ეს არის სივრცე, სადაც ვსაუბრობთ კულტურაზე, ხელოვნებაზე, სოციალურ და ჯანდაცვის გამოწვევებზე, ქალთა საკითხებზე, ეკონომიკასა და პოლიტიკაზე, ახალგაზრდულ ინიციატივებსა და სპორტზე. აქ ისმის დევნილთა ხმა და მათი ისტორიები. ჩვენ ვსჯელობთ თქვენს ყოველდღიურობაზე, გიზიარებთ სიახლეებსა და პრობლემებს, ვეძებთ გზებს უკეთესი მომავლისთვის. სათემო რადიო, ხმა, რომელიც თქვენ გეკუთვნით. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მოგესალმებით მაყურებლებო, ვინც ჩვენ გადაცემებს უყურებთ. ჩვენი უკვე რამდენიმე ეპიზოდი გავიდა ხონი სათემო რადიოს გადაცემებიდან. ჩვენ ვსაუბრობთ და სტუმრად ხშირად მოგვყავს ის წარმატებული ადამიანები და საინტერესო ადამიანები, რომელთა ცხოვრება არა მარტო გვაინტერესებს, რომელთა გავლინის გზა არა მარტო ინტერესს იწვევს ზოგადად, ადამიანები, ვინც შეიძლება სამაგალითო გახდნენ და მათი ქეისები, ეგრეთ წოდებული ქეისები, პირიქით გამოსადეგარიც კი გახდეს სხვებისთვის, განსაკუთრებით მომავალი თაობისთვის. ბევრი საინტერესო ადამიანი გვყავდა ამ გადაცემაში, ბევრ საინტერესო ადამიანს აწიც მოვიწვევთ ყოველთვის, ძვირფასო მაყურებლებო და მსმენელებო თქვენთვის, ხოლო ამჯერად კი მინდა ქალბატონი ირინე ბალავაძე წარვადგინო თქვენს წინაშე, არაჩვეულებრივი ქალბატონი, რომელიც ბევრი რაღაცის გამო არის საინტერესო და ბევრი ნიშნის გამო მოვიწვიეთ თქვენთან. უპირველეს ყოვლისა, ქალბატონი ირინეს ცნობილია თავისი გარემოსადმი სიყვარულით, თავისი სიცოცხლისადმი სიყვარულით, ბიოლოგიისადმი სიყვარულით, ყვავილებისადმი სიყვარულით, როგორი ბაღი და ბაღნარი აქვს მოწყობილი თავისი სახლში, ნუ რაღაც საოცრება, სატელევიზიო ფილმიც კი მომზადდა ამის შესახებ და მე ალბათ ეს ფილმიც მალე ინახავს, მალე ნახავს დღის სინათლეს და სექტემბერში კი ბატონო ნახავს მაყურებელი ამ ფილმს და პირველ რიგში ქალბატონ ირინასთან მინდა რომ გავიცნოთ ქალბატონი ირინე, გაგვეცანით ქალბატონი ირინე, თქვენი ოჯახი, თქვენი ოჯახის წევრები და მერე დავიწყოთ უფრო ადრედან. მადლობა, მადლობა მოწვევისათვის, მადლობა მსმენელებს. და პირველ რიგში იმდენი მაქეთ, მეც აუცილებლად უნდა გითხრათ ეგ ფაქტი, რომ ძალიან აქტიური ადამიანი ვბრძანდებით, ყველაფერს ვასწრებთ და ვისურვებდი, რომ საქართველოში მრავალი იყოს თქვენნაირი და ჩვენ არ ღარ გაგვიჭირდებოდა ასე საქართველოში. დიდი მადლობა ქალბატონო ირინე. მოგვიყევით თქვენი ოჯახის შესახებ. ჩვენი ოჯახი არის შედგება ოთხი წევრისაგან, მე მყავს ორი შვილი, მეუღლე. ეხლა ამჟამად ვცხოვრობ ხონში. და ხონიდან ვუკავშირდები სამყაროს ყველა წერტილს, რაც მე ჩემ ოჯახს სჭირდება და რაც ჩვენ გვჭირდება. მაგრამ როგორც ვიცით, ქუთაისელი ხართ წარმოშობით. მე წარმოშობით ქუთაისელი ვარ, კი. მშობლები ქუთაისში ცხოვრობენ. მშობლები ქუთაისელები არიან. დედა ცოცხალი არის, მამა რას რა მაგარია. რამდენი წლის არის დედა? 89 წლის არის, 90-ის გახდება ეხლა. ძალიან მაგარია. ისიც ძალიან სიცოცხლის მოყვარე და ბუნების სიყვარული თითქმის ბებიიდან მოგვდევს ეს ჩვენ ყველაფერი, გურული ბებია მყავდა და მეც იქ ვიზრდებოდი ბავშვობაში, ყოველი ზაფხული იყო გურიაში ჩვენთვის დღესასწაულივით იყო ეგა. და აი აქაც ხონი ეხლა კლიმატით არ გავს გურიას, მაგრამ ხონი სეზონი უნდა დავამბგავნო გურიას და რამდენადაც გავს, ალბათ თქვენც ნახეთ და კი ბატონო, მე ვნახე და უნდა უთხრა მაყურებელს, რომ ქალბატონ ირინეს აქვს ერთ-ერთი საუკეთესო ეზო. ხონში კი არა, შეიძლება ითქვას საქართველოში. ხო და მართლა თუ კი ამ ჩვენი გადაცემის დროს ეს ფილმი რომელიც მოამზადა ბატონმა გია ჯაჯანიძემ თავისი გადაცემის დაინტერესდა თქვენი ბაღით, მომზადდა, აუცილებლად ამ გადაცემასთან ერთად ამ ფილმსაც შევთავაზებთ, თუ მაგ დროს დაემთხვა ეთერში გასვლა. ხო, თუ კიდევ, იმიტომ რომ მანამდე უბრალოდ კოლეგიალობის გამო ვერ მივცემ თავს უფლებას, თორე შემეძლო და უშუალოდ ჩვენ ცალკე მოგვემზადებია, მაგრამ როდესაც ეს გავა ეს ფილმი, აუცილებლად ამ გადაცემასთან ერთად მინდა რომ ეს ფილმიც უჩვენოთ ჩვენს მსმენელებს. ქალბატონო ირინა, თქვენ ხართ მაგალითი იმისა, როცა ადამიანს შეეძლო სხვაგან უფრო კარგად ყოფილიყო და იყავით კიდეც, ვიცი რომ ცხოვრობდით მოსკოვში, და ეხლა ცხოვრობთ პრინციპში მოსკოვში და შვილები იქ არიან საკმაოდ შთამბეჭდავ სამსახურებში და თანამდებობებზე, როგორც ვიცი, მაგრამ დაბრუნდით ხონში. აი რატო მოხდა ეს ასე? რა აქვს ამ ხონს ამნაირი, რომ რატო დაბრუნდით და რატო მაგალითად რა ვიცი, მსოფლიოს ერთ-ერთი უმდიდრესი ქალაქიდან, სადაც ნამდვილად არ გიჭირდათ არც იქ თქვენ, აი ჩამოხვიეთ და ხონში დაიწყეთ ხელახლა ცხოვრება. ამაზეც მოგვიხმარეთ. დიახ, საქმე იცით რაში არის? ჩვენი საქართველო არის. ჩვენ ყოველთვის, ვინც წასულიათ ემიგრაციაში, ყველა იცის, როგორ გვიყვარს აქეთ დაბრუნება. რა თქმა უნდა, ეს არის უზარმაზარი ქალაქი, ძალიან კომფორტული, მაგრამ კომფორტულად ცხოვრება ჩვენ საქართველოშიც შეიძლება. და როცა მე მომეცა იმის საშუალება, რომ წამოსულიყო, ხონი ეს არის ჩემი მეუღლის წინაპრები ცხოვრობდნენ აქ. და სანამ ჩვენ წავიდოდით საცხოვრებლად, მანამდე ჩვენ აქ სახლი ავაშენეთ, იმიტომ რომ თბილისში ვცხოვრობდით და თბილისი ძალიან ახლა ქუთაისში გაზრდილისათვის თბილისი უფრო ცხელი არის კლიმატი და დასავლეთში სამეთო რო ყოფილიყავით, აშენდა ეს სახლი. მაგრამ 90-იან წლებში მოგვიწია წასვლა და როგორც კი ჩემი შვილები ფეხზე დადგნენ, მე დაბრუნდი ამ ჩემ ხონში, სადაც მინდოდა გამეკეთებინა ის ევროპა, რომელიც ჩვენ დასასვენებლად დავდიოდით და ძალიან მოგვწონდა. რა მაგარია. იგივე კლიმატი არის თქვენ. პატარა ევროპა შემოიტანეთ ხონში, ანუ. და მინდოდა, რომ ჩემი ეზო ასე გალამაზებულიყო, დამგვანებოდა ევროპას, ყოფილიყო კომფორტული, როგორც ჩვენთვის, ისე ჩვენი სტუმრებისათვის. და მადლობა, რომ ყველა კომფორტულად გრძნობს აქ თავს. ასეთი არის ჩვენი ხონის ისტორია და პლუს ძალიან გვინდოდა და ჩვენ ამ საქმეში ძალიან დაგვეხმარა ბატონი ოთარ ჯაფარიძე, რომ პროექტი გვქონდა ეგეთი, რომ ხონი გაგველამაზებინა ძალიან და ვალამაზებთ კიდეც და დავიკით უამრავი ბუჩქი, ყვავილი, მცენარე. ეს სად? ხონში დავ. ხონში ზოგადად? მეთქი სახლში თქო. არა, ჩემი ეზოდან წამოვიღეთ ხონში. ოჩა. მაგრამ თუ შეიძლება მიმართვა მქონდეს მცხოვრებლებისთვის, რომ აუცილებლად. ქალაქში ნუ გამოუშვებენ საქონელს, ცოტა საქონელი ანადგურებს ამ ყველაფერს. კი ბატონო. ხო, ცოტა ეს ალბათ ძალიან ჟღერს, მაგრამ საქონლის პრობლემა მე მგონი მთელ საქართველოში არის, ალბათ ვინც მანქანა. თბილისში შეიძლება შეხვდეს საქონელი და ქუთაისშიც ქუჩებში. არის სამწუხაროდ ეგ არის და ეხლა ზღვისკენ რომ მივდივართ ნახეთ გზაზე როგორ გამოდიან ცხენებიც, სხვა საქონელიც და მე მგონი ეს რაღაც უნდა მიხედოს ამან. კი ბატონო. უნდა იყოს ეს საკითხი მოგვარებული. თქვენ თქვით რომ ევროპაში მინახავს ასეთი ეზოები, მეც მინახავს, ნუ ავსტრიაში მინახავს, გერმანიაში სოფლები თვითონ და სახლე. იქ ხო სოფლები არ არის. ხო, ყველგან. იტალია, ესპანეთი, აი რა პორტუგალია, ყველგან აბსოლუტურად ევროპაში. ყველგან საფრანგეთი, აი ნებისმიერ ბალტიისპირეთი აიღე თუ კიდე ისეთი ცივი ბალტიისპირეთი. პოლონეთი აიღეთ, პოლონეთში, ყველა აივანზე. ყველა აივანზე. ყველა ეზოში, ყველა იმაში, ყველგან ყვავილია, ყველგან მცენარეა, ყველგან ხეა. მაგათი დილა იწყება მორწყვით. მორწყვით და სპეციალური მაღაზიები, მიწები იყიდება სპეციალური სხვადასხვა სასუქით გაჯერებული. ეხლა ჩვენთანაც დაიწყო. დაიწყო ეს კულტურა, ხო ახლა ძალიან სასაცილო ჟღერდა ადრე მიწა რო გეყიდა საქართველოში ყვავილისთვის. ყვავილის ნერგი გეყიდა. ეხლა უკვე ძალიან სერიოზულად წავიდა ამაზე. ხო, რომ ძალიან მაგარია. ევროპაში, როგორც დიდ ქალაქებში, ასევე დაიწყეს ჩვენთანაც და და ევროპელებს რაღაც ეს აქვთ სისხლში. თითქოს ამით იბადებიან, რომ ეს სილამაზე, ეს სიკოხტა, ეს ყველაფერი, ყველას ჰქონდეს თავის ან აივანზე, ან ბალკონზე, აივანზე, ან ეზოებში. კი, გენაცვალე. და მე ჩვენთანაც არიან ბევრი, მაგრამ ვისურვებდი თითოეული ჩვენგანი ასე იყოს. თითოეულმა ჩვენგანმა რომ მოაწესრიგოს თავისი ეზო და უკვე ქვეყანა იქნება ლამაზი, კი ბატონო. ეს პატარა ქვეყანა ბაღი გახდება. კი ბატონო. დიდი ბაღი და მე ყოველთვის მოვუწოდებ ჩვენ. ამერიკაში გათოვლას რო ველოდებით ჩვენ ხშირად, ვინც თავის სახლის წინ ეზოში და ტროტუარზე არ გატოვებს, ჯარიმა ხდის არ. რა თქმა უნდა, ეგ კულტურაც უნდა შემოვიღოთ, რომ ჩვენ თვითონ. ხო, დაველოდოთ, როდის დაგვირგავს მთავრობა ყვავილს, დარგე შენ თვითონ. მთავრობას ნუ დაველოდებით, ჩვენ თვითონ დავუგოთ, კი ბატონო. და ჩვენ თვითონ მოვაკწესრიგოთ ჩვენს წინ მიმდებარე არხები, რომელიც შემდეგ იტბორება და სავალალო შედეგები არის. მოვაწესრიგოთ, ნუ დავტოვებთ ნაგავს, ამაზე ლაპარაკობს რა. კი ბატონო, მარტო ესთეტიკა ხო არ არის ეს ყვავილი და ეს ბუჩქი და ეს ხე, ხე ხო რამხელა სიკეთეა და რამდენ რამეს გვაძლევს. გამწვანება, ზოგადად მწვანე ზოლი, რეკრეაციული ისა. ყველგან, ესე იგი ევროპაში და თქვენ ხშირად დადიხართ, დააკვირდებით, რომ ყველგან დიდი ხე არის დარგული ყველა ეზოში. აუცილებელი. ეს არის ან ცაცხვი, ან სხვა, ანუ კოპიტი, ან სხვადასხვა ბევრი ჯიშის ეს ხეები ირღვება, ეს არის სიძლიერის ნიშანი, ეს არის მოტივაცია, რომ ვიყოთ ძლიერები, ფხიზლები და შევქნათ სილამაზე და ეკოლოგია. კი ბატონო, აუცილებლად. აუცილებლად. ქალბატონო ირინა, გვიამბეთ რა გავლენას ახდენს ყოველდღიურობაზე თქვენი ოჯახი თქვენთვის? ჩემი ოჯახი გავლენას ახდენს, ან მე ვახდენ მათზე, ყველა ჩვენ ერთმანეთზე ვახდენთ გავლენას. საინტერესოა კითხვა რომ შეგეგონეთ, ძალიან მომეწონა. თქვენ რა გავლენას ახდენთ კი ბატონო ოჯახზე? ყველა და საერთოდ ჩვენი ოჯახის დევიზი არის, ყველა ვიყოთ თავისუფალი ჩვენ სივრცეში და ყველას მივცეთ უფლება იაზროვნონ თავისუფლად და იმოქმედონ თავისუფლად. ეს როგორც, იმიტომ რომ მე გავიზარდე, ალბათ ყველა ჩვენგანი გაიზარდა კომუნისტების დროს, როგორ იყო, ძალიან მკაცრად ვიზრდებოდით. და მე ეს არ მავწონდა და ვთქვი, რომ ჩემი ოჯახი იქნება თავისუფალი. თქვენ არ ზიდით მკაცრად შვილებს? არა, მე ძალიან ლიბერალურად ვზიდიდი შვილებს და ჩვენ კმაყოფილი ვართ ერთმანეთის, ვერ ვიტყვი ეხლა, რომ მე ასეთი ყველა დედას უნდა შვილი გამოვიდეს კარგი სასახელო თავისთვის მაინც კარგი და გამოადგეს ნათესავი იქნება მეგობარი, მეზობელი თუ ახლობელი, მაგრამ აი ეს დევიზი უფრო იმარჯვებს, თავისუფლება მივცეთ ჩვენ შვილებს, ვიდრე ის რაღაც აბსოლუტურად გეთანხმებით, რა თქმა უნდა. რაღაც ჩვენი ისინი აზროვნება და შევუსღუდოთ მათ მოქმედების ჩვენც ვიმარტივებთ ამით ცხოვრებას, ამას კი ვერ ხვდებით ეხლა. ჩაჭიდებული როცა ხარ შენ შვილს და გონი ამითი კარგს აკეთებ. შენ მაშინ ჩვენ იმათგანაც ვსწავლობთ ძალიან ბევრს. რა თქმა უნდა. პატარები რო არიან და იქედანაც ვსწავლობთ. რა გეთანხმები. აბსოლუტურად. მე ხშირად ადრე პოსტიც დავწერე ესეთი, რომ არის ასეთი გამოთქმა, რომ შვილი ვერასოდეს გადაიხდის მშობლის ამაგს და მეც ასე მგონია და დედამ იმდენი რაიმე გამიკეტა, რომ მაგრამ არ არის ეგრე, იცი? მე ჩემ შვილს ასე არ უყურებ, რომ ამაგი უნდა გადაიხადოს. მე ისე გამაბედნიერა ჩემმა შვილმა, რომ მამად მაქცია, მშობლად მაქცია, კაცად მაქცია, ადამიანად მაქცია. შემდგარი ვარ, რომ შვილი მყავს. რომ იმდენ დადებით ენერგიას ვიღებ ჩემი შვილისგან, თვითონ ჩემი შვილი რომ აზრზე არა, ისე ვიღებ. მე ისე ვიმუხტები ჩემი შვილისგან, რომელ ამაგს ველოდები. კი არა, მე როდის გადავუხდი ამ სამაგიეროს ამ სიკეთისთვის, რომ ამდენი რამე გამიკეტა ჩემმა ის მერე თავის შვილებს. რა თქმა უნდა, იმან უნდა იმას თუ არა, მე რა უნდა გადამიხადოს ამაგი ჩემმა შვილმა, მე თვითონ მინდოდა ხო შვილი. ხო, ძალიან ხო არა ხო, რა თქმა უნდა, ხო, იმიტომ რომ სულ მგონია, სულ ისა რა ქვია, რომ ჩაეჭიდებიან და მე ასე გავზარდე, შენ და თქვენ არ გინდოდათ რომ გაზარდეთ? იმ ძალით გაზარდეთ? რატო გაჩენდით? ხო, ძალით გააჩინეთ, იმიტომ რომ შენ გსიამოვნებდა. შენი შვილია და შენ ხარ რომ გამი და შენ შედექი. როგორც დედა, როგორც მამა, როგორც მშობელი, როგორც პიროვნება, როგორც ღირსეულები. ასე რომ მე იმხელა პატივი მცა ჩემმა შვილმა მისი დაბადებით. რა სამაგიერო უნდა გადამიხადოს ჩემმა შვილმა? არ ვიცი. რა სამაგიერო? გადავხადოს მის შვილს. ხო. კი ბატონო, აი ასე როცა აზროვნებ გიხდიან და როცა შენ რომ ჩაბღავჭებული ხარ, ხო, ჩაბღავჭებული ხარ რომ არ გაუშვა, ძალიან ხშირად ავიწყდებათ, რომ მე დედიკოს ბიჭივით ვიყავი 40 წლამდე, მე ძალიან გვიან შევყვენი ოჯახი და ხო და მე სულ შიში მქონდა იმის, რომ ალბათ დედა არასოდეს გამიშვებდა ხელს და როგორც ცოტა მიმაჩნია მოაზროვნე ადამიანი, ამას გამივიცდიდი. რომ იმიტომ რომ მე ჩემი სივრცე მინდა ჩემ ცოლთან, ჩემ შვილთან, ისე როგორც ჩემი შვილი რო გათხოვდება იმას, მისი სივრცე ექნება მის ქმართან, მე ვეღარ ვიქნები ყველაზე მთავარი ადამიანი. მე მას ვეყვარები, მაგრამ როგორ ვიქნები მთავარი მისი შვილი იქნება. ხო, რანაირად ახლა ამ წუთში გიждდებით რა ჩემზე, მაგრამ ჩემი შვილია მთავარი ადამიანი. აი, სწორედ აუცილებელი იქნებით, რომ გაიზიაროთ მისი სიხარული. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა და არა ის რომ ამითი კი არ ვამთავრებთ ჩვენ ურთიერთობას მასთან. პირიქით, ამიტომ არ ვედევით ფეხებში. ამას ვერ ვსწავლობთ საქართველოში. თქვენ ძალიან ლიბერალური ქალი ხართ, თქვენ ისე აზროვნებთ, თქვენ ეს პრობლემა არ გიდგართ და შეიძლება არ გიკვდით რაც ვლაპარაკობ, მაგრამ ეს პრობლემა დგას ყველგან, ჩვენი ირგვლივ, ბევრგან დგას ეს პრობლემა. და მერე არის სულ ტკივილი ტანჯვა, ეს ამას ტანჯავს, თავისი სიყვარულით ტანჯავს დედა შვილს, მერე შვილს ბორკილებად ადევს დედის ეს სიტყვები, რომ ყურადღებას არ მაქცევ, მერე ის აგრესია გადააქვს შვილზე და დიახ. ადამიანი ეუბნება ღმერთს. ღმერთო რა არის ეს რატო ვტანჯავ, რატო ეს ცხოვრება ასეთი და ღმერთი რას პასუხობს? თქვენ გიყვართ თავის გამწარებაა. კი ბატონო. და გართულება. აი იცხოვრეთ გართულებულად. კი ბატონო, ხო, ესე მარტივია ბევრი რამე. ძალიან ძალიან ბევრი რამე მარტივია. ჩვენ შევქმნით. აბსოლუტურად. ისეც გვიბრუნდება. ამინდიც კი, როცა იტყვი რომ წვიმა არის ცუდი ამინდი, არის ცუდი. და რატოა წვიმა ცუდი ამინდი? წვიმა რო არ იყოს დაგვიფაროს, ღმერთმა რო არ მოწვიმოს. ბუნების საოცრება და დღემდე არ იციან მეცნიერებმა სხვათა შორის საიდან მოდის წვიმა. ჩვენ რო გვასწავლიან თითქოს ღრუბლიდან, არავითარი ღრუბლიდან წვიმა არ მოდის. ხო, მაგას სხვა კიდე შორს წაგვიყვანს. ხო, მაგრამ ხო, ბუნება გიგზავნის ქარსაც, წვიმასაც, მზესაც. ეს სიმხელ ენერგეტიკა, რა ეს ცუდი ამინდი. ცუდი ამინდი არ არსებობს. შენ თვითონ ქმნი ცუდ ამინდს. ცუდი ამინდი არ არსებობს. ხო, ან კარგ ამინდს. ან წვიმაშიც კაი ხასიათზე ვარ მე და ქარშიც და თოვლშიც და მზეშიც. ყველა დრო მიყვარს. არის ხალხი მაგალითად ნოემბრიდან რო ეწყება დეპრესია, გამოდის მაისში. ან პირიქით ზოგი არის რომ გაილაღებს მხოლოდ ზაფხულში, ან ზოგს პირიქით ზამთარი. მე ყველა დრო საჩუქარი. არა, ეს არის ფსიქიკურად ცოტა ალბათ სამკურნალო ახლა ასე გრუბად არ ვიტყვი, მაგრამ როცა ამინდი ასე მოქმედებს ადამიანზე, ხო რაღაც კი ბატონო, ცოტა თავის ემოციები უნდა შეიკავო. კი ბატონო. კი ბატონო. თქვენ ემოცია ახსენეთ, ქალბატონო ირინა, რა არის ემოცია? რამდენად მნიშვნელოვანი ადგილი აქვს თქვენთვის ემოციას და ემოციური თუ ხართ? ემოციური ვართ ყველა. კი, ეს არის ისეთი სფერო ჩვენ ხო, ემოცია ყველაფერი, სიყვარულიც ემოცია, სიძულვილიც ემოცია. ყველაფერში ემოცია. სიტყვა არ იყო, იყო ემოცია. კი ბატონო. ყველა ქცევა ემოციაა, ხო? ემოცია არის ნეგატიური, პოზიტიური. გაჩნია ჩვენ როგორ ჩვენი ურთიერთობებიც ემოცია, ჩვენ რო ეხლა ვზივართ, ესეც ემოცია არის. და გააჩნია ამ ემოციას ჩვენ როგორ გამოვიყენებთ. ემოცია უნდა გამოვიყენოთ არა ძალიან, ყველაფერი ზედმეტი არაბუნებრივი. კი ბატონო. ამიტომ ჩვენი ემოციები უნდა მოვთუყოთ და ემოციაც უნდა იყოს ლამაზი. ემოციაც უნდა იყოს მიმზიდველი. ხო, მაგრამ ცხოვრებაში ხშირად ასე არაა ახლა თქვენ არ ბრაზდებით? როგორ არა, ბრაზი არის, მაგრამ ჩვენ ეხლა იმდენი რამე გავიარეთ ცხოვრებაში, იცით როდის არ გაბრაზდებით, უცებ? როცა თქვენ, თქვათ გაგაბრაზეთ ადამიანმა, თქვენ იმ ადამიანს უნდა უყუროთ ადამიანად, რომ იმ ადამიანს სხვა ცხოვრება აქვს და სხვა ემოციები აქვს და სხვა განვლილი გზა, სხვა კარმა, კარმას რო ვეძახით. კი ბატონო, კი ბატონო. კარმა იგივე ცხოვრება არის, როგორც თქვენი საკუთარი ან ჩემი საკუთარი, ჩვენი წინაპრების. ჩვენ არ ვიცით ეს ყველაფერი და უცებ გავბრაზდებით, გული მოგვევა. არაფრიზეც არ უნდა გავბრაზდეთ. ჩვენ უნდა შევხედოთ ადამიანს, თუ არ ვიცით მისი ცხოვრება, გავითვალისწინოთ, რომ იმას სხვა ცხოვრება აქვს. ანუ თქვენ მართავთ ამ იმას ბრაზსაც, მართავთ. რა თქმა უნდა. რა არის, იცით, ხო იცი, სიყვარული არის ყველაფრის დასაწყისი, დასასრული, თუ ყველაფრის სიყვარულში არის მთელი საიდუმლო ჩადებული. შენ თუ გიყვარს ადამიანი, იმას ყველაფერს პატიობ, რა თქმა უნდა, და იმ ბრაზსაც. მე შემიძლია, თუ დრო გვაქვს ერთი რამე. კი ბატონო, გვაქვს დრო ჯერ. მე ყვავილები მიყვარს. კი ბატონო. და ერთ ქალბატონს მივუტანე ყვავილი. სხვათა შორის ეს ყვავილი რატომ მივუტანე, იცით პატარა? იმიტომ რომ არ ამოვიდა და ის ყვავილიც ხო ცოცხალი არსება არის. ისე აფრაზდა, რომ პატარა მივიტანე ეს ყვავილი, მაგრამ ყვავილი კარგად მრავლდება, თუ მე მეც ასე პატარა მოვცე სხვათა შორის. კარგად მრავლდება. ძალიან გაფრაზდა უცებ და ცუდი სიტყვებიც მკადრა. მე აბსოლუტურად მივიღე ადამიანი, რომელმაც არ იცის როგორ მოუაროს ყვავილს. კი ბატონო. ბოდიში მოუხადე იქეთ. აი ასეთ დროს რატომ უფრო მეტი უნდა მიმეტანა. ან კიდევ იმან ვთქვათ არ იცის ყვავილის მოვლა, ისე არ უყვარს, მე ყველანაირი ყვავილი მიყვარს. ამხელაც რომ მომიტანენ, გავახარებ იმას. და შესაბამისად ადამიანებს არ კარგავთ, ამის თქვა გინდათ? არა. ადამიანებს არ ვკარგავ, მე ჩვეულებრივად ვარ. ხშირად ისინი თვითონ მიდიან. ალბათ რაღაც ინტერესებში აღარ ვემთხვევით და ემოციურად რომ ახსენეთ უკვე აღარა ვარ. მერე გული არ წდებათ, მათ შორის შეიძლება იყოს ვიღაცა მნიშვნელოვანი ადამიანი, ვინც მიდის თქვენი ცხოვრებიდან. არა, გულის დაწყობა არ შეიძლება. გულის დაწყობით ცხოვრება არ შეიძლება. მე წეღან აღვნიშნე, ჩვენ იმდენი რამე გავიარეთ, რომ შეიძლება ახალგაზრდობაში შეიძლება ეს, დიახ, სხვანაირად ჟღერდა, სხვანაირად უყურებდი, მაგრამ ეხლა არა. ბედნიერი თუ ხართ? ბედნიერება, დიახ, ერთ-ერთი ეს არის, ერთ-ერთი გრძნობა, რომელიც ჩვენზე არის დამოკიდებული. გინდა იქნები ბედნიერი, არ გინდა არ იქნები. ან რას დაისახავ ბედნიერებას, ხო? დიახ, მიზანი რა. რა გაქვს ისა ლიმიტი იმისი, ზოგს უნდა რომ ყველაფერი ქონდეს, მაშინ ვერ იქნები. ხო, ზოგი ცოტათი არის ბედნიერი და ბედნიერი. სულვერი ქონდეს, ეს ცუდი არ არის. და იბრძოდე ამის მისაღწევად, მე მგონი ეს უფრო საინტერესოა ცხოვრებაში. და შემდეგ უკვე ძალიან ბევრი რამე არის, რომ დაისახო მიზანი და ამ მიზნისთვის იცხოვრო. ძალიან ბევრი რამეა ცხოვრებაში. მაგალითად, პირადად მე ძალიან ბედნიერი ვარ იმით, რომ ყოველ დღე შემიძლია რაღაც სილამაზე შევქმნა. ყოველ დღე რაღაც კარგი გავუკეთო ვინმეს. ან თუნდაც გავუღიმო, ან თუნდაც კარგი გამარჯობა უთხრა. დილით ადამიანი რო, აბა როგორია დილით ადამიანი კარგ გამარჯობას გეუბნებიან. როგორ ხასიათზე ხართ? კარგი რო. კარგ ხასიათზე. და ხანდახან აი დილით სამსახურში რომ მივდივარ და მეტნაკლებად ახლა რაღაც გარკვეული ცნობადობა მაქვს და და ეს ადამიანები რომ მესალმებიან ხანდახან ხან ხასიათზე არ ხარ, ხან ცუდად გეძინა, ხან დილის ფრენა ქონდა. სულ არა, პირიქით რა, ისეთი გამარჯვება უთხრა, რომ დაუაროს ჭაჭებში ადამიანს და გაუაროს მთელ სხეულში, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან გაფასებთ რომ ასეთი ხარ. ხო და შენი მოწყენა დაიტოვე შენ თვითონ შენ სახლში. ადამიანს შეხვდი კარგად, იმიტომ რომ იმას გაუხარდა და გინახა, გიცინის და შენ სხვათა შორის მოწყენილი გაუარე და არ არის ესე. არ შეიძლება. არა, ზოგიერთი არ შეგამჩნევს. ხო, არ შეიძლება ესე და მე ხანდახან თუ კი ახლა ადამიანი ვარ, მერე მოვრუნებულ ვარ და ბოდიში მომიხდი, ან წამომიწყია რაღაცა საუბარი მასთან, რომ მერე გამოვაკეთო რაღაც საუბარი და მას განვიცდი რა თქმა უნდა, როცა კარგად ვერ შევხვდი ვინმეს. ქალბატონი მხვდება და მეუბნება, მეო თქვენო ვეღარ ვცნობთო. და მართლაც ვერ ვიცანი. არის და კარგი ურთიერთობები. ზოგი ისე მოიმატა თურმე წონაში. ანუ მართლა ვერ იცანით ამას ამბობ? მართლა ვერ ვიცანი. და მე გამახსენდი, მე ესა ვარ. მე ვთხარი, ჩემი ბრალია, თქვენ რო წონაში მოიმატეთ, მეთქი და შეიცვალეთ მეთქი, აბსოლუტურად შეცვლილი იყო ადამიანი. ხო და აი ახლა ასეთი ახლა ის ამბობ იმას გონია რომ მეხსიერების ბრალია რომ ვეღარ იმახსოვრებ. რატო არ მელაპარაკება, როცა ყვავილებით გავცვალეთ ერთმანეთთან, რა ვიცი, მივიტანეთ კიდე. ხდება ასეთი რამე და ამიტომ შევიცლებით ძალიან. კი ბატონო, რომ მე ვერ ვიცნობ ადამიანს. მე მგონი ეს მეც მეხება. არა, არა. თუმცა მე ვცდილობ ახლა ბოლო დროს თქვენი რჩევებითაც რომ ცოტა წონას მივხედო. ქალბატონო ირინა, რა გეგმები გაქვთ უახლოეს პერიოდში, რა პროექტები გინდათ განახო, იმიტომ რომ საკმაოდ აქტიური ქალბატონი ბრძანდებით, თქვენ მე გხედავთ ყველგან, ქუთაისში, ხონში, სპექტაკლზე, კონცერტზე, საჯარო შეხვედრებზე, სამოქალაქო აქტივიზმისა და საჭირო ღონისძიებებზე, სწავლა-განათლებას იღებთ დღემდე. ხო და არ თარყილობთ ამ კი ბატონო, ხო, იმიტომ რომ მე მინდა უთხრა მსმენელს, რომ ტურიზმის სკოლა, სადაც ჩვენ ვასწავლით ხონის სათემო ცენტრში, ქალბატონი ირინე გასულ წელს იყო ჩვენი მსმენელი, მაგრამ არა მარტო აქ, ბევრგან ხედავთ, ბევრი ისწავლეთ, ან გაინტერესებს. აი, ეს რა ენერგიას გაძლევთ და რა მაგალითს მიცემთ ამითი მომავალ დიახ, ენერგიას მაძლევს, რა თქმა უნდა, და მე ყველასი მადლობელი ვარ ხონის, მადლობელი ვარ ქუთაისის, რომ იქედანაც მეპატიჟებიან ხოლმე, ახლა თუ არ გამაგებინეს, მე ხო არ ვიცი რა მიმდინარეობს, ყველასი მადლობელი ვარ. ხონის განსაკუთრებით მადლობელი ვარ, იმიტომ რომ ეს უნდა ავღნიშნო. დიახ. მე რაიონში არასდროს არ მიცხოვრია. და როცა აქ ჩამოვედი, ჩემი პირველი ბაღი ბაღია, მაგრამ ხო საზოგადოებაც გვაინტერესებს და პირველი ადამიანი. არა, თქვენ არ და მარტო თქვენ ყვავილებში ჩაიკეტოთ. დიახ, დიახ. და პირველი მაინტერესებს, ესე იგი, რაც ბავშვობაში ვერ ვისწავლე, ეხლა ხონში ვსწავლობ ამ ყველაფერს. მაგალითად, ხატვაზე ძალიან და დედაჩემი რაც იკრენი იყო იმაზე, მუსიკაზე. და დრო არ რჩებოდა, რომ სადმე სხვაგან კიდე მევლო. და აქ დავიწყე ხატვაზე სიარული და აუცილებლად მინდა აღვნიშნო ბატონი გიორგი ვაშაკიძე, ჩვენი სამხატვრო სკოლის, ხონის სამხატვრო სკოლის დირექტორი, ნამდვილად პიროვნება. ხატავთ? ვხატავ, კი. ვისწავლე ბატონმა გიორგიმ, მე მასწავლა ხატვის საიდუმლოება. ტექნიკა ალბათ, მანამდე ხატავდი? არა, აი საქმე ამაშია, ხატვა მინდოდა და მაინტერესებდა როგორ ხატ. მე არა ვარ, აი ბუნებრივად რო არიან. მოცემული მაქვს ეს ხატვის ნიჭი, ასეთი არ ვარ, მაგრამ მაინტერესებს. ნუ ეხლა ლეონარდოს და იმის ნახატებს რო ნახავ, შემდეგ გაინტერესებს საიდან მოდის ეს ტექნიკა. მე ეხლა იმათ კი არ ვედრები, მაგრამ ტექნიკა მაინტერესებს, როგორ იხატება ეს ყველაფერი. და ეს პიროვნება აი 90-იან წლებში რომ იყო ის რა ქვია, განუკითხაობა 10 წლის განმავლობაში ის უფასოდ, ხელფასის გარეშე ასწავლიდა ბავშვებს. რა მაგარია. ეს არის გიორგი ვაშაკიძე. ყოჩა. დიახ, ასეთი პიროვნებები ამშვენებს ხონს და ასეთი პიროვნებები. შემდეგ საოცარი ოთარ ჯაფარიძე, რომელიც ცდილობს მოკლედ ხონი გაალამაზოს რა დონეზე. და აუცილებლად უნდა აღვნიშნო ალექსანდრე აკობაძე, რომელიც აი ამ ხალხმა მე დამეხმარნენ ხონში ჩამომეყალიბებინა არასამთავრობო ბედნიერი ქალები და ეს და გაეცნოთ ჩემთვის ხონი. ამ ბედნიერ ქალებში ვინ არიან გაწევრიანებული? ელისო, უნგულავა, თამარი, მე გაწევრიანებული, რომ ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება ბედნიერი ქალები არსებობდნენ. და სხვასაც მიცეთ ბედნიერი. ანუ აქ ის კი არა რომ თქვენ ხართ ბედნიერი მარტო. ბედნიერება მიცეთ სხვებსაც. მივცეთ ეს ინფორმაცია იქნება, ეს უბრალოდ დახმარება იქნება. ყველაფერი მივცეთ ამ ქალებს. და ბოლოს უცებ გაირბინათ რომ აი როცა კარგი რესპონდენტი მყავს, ხო, უცებ გარბის დრო სამწუხაროდ. რას გვეტყოდით ჩვენი ხონის სათემო ცენტრის ამ რადიოპროექტის შესახებ? ეს რადიოპროექტი არ გულისხმობს მხოლოდ რადიოდან ისმოდეს ეს ხმა, გულისხმობს სოციალურ ქსელში ამ ჩვენი ვიდეოების დადებას და ხალხმა ნახოს. ახლახან დავიწყეთ ეს პროექტი, ერთი თვეც არ არის. აი რას გვეტყოდით ამ პროექტის შესახებ? პროექტი რა თქმა უნდა ძალიან კარგია და მე აქედან მინდა ამ პირველ რიგში ამ პროექტიდან გამომდინარე ალბათ მოიცვევთ ისეთ საინტერესო ადამიანებს, რომლებიც მოგვცემენ ჩვენ გაგვიზიარებენ თავიანთ გამოცდილებას და მე მინდა მივმართო ახალგაზრდებს, რომ ახალგაზრდებმა დაიწყონ ცხოვრება, აი ცხოვრების ფერხულს ვეძახი რაღაც ამას, რომ და რა იგულისხმება ამაში? ამაში იგულისხმება, აი თქვენ ნანახი გექნებათ და ყველას ინტერნეტში ნანახი გვექნება, ბაღში როგორ ასწავლენ ჩინელების, როგორ ასწავლიან ბაღში პატარა ბავშვებს, აი ერთი მაგალითად კერავს ამ პატარა ხელებით და ძალიან კარგად, მეორე ქსოვს, მესამე რაღაც ხელობას კიდე სწავლობს, კულინარია, ყველაფერს სწავლობენ. ეხლა მე მაქვს თქვენთან კითხვა. ასეთი ბავშვი დაიკარგება ცხოვრებაში? არა, არ დაიკარგება. ასეთი მოზარდი? ამიტომ ვთხოვ მოზარდებს, თავიდანვე მშობლებს, ჩართონ თავიანთი ბავშვები ყოველდღიურ აქტიურ ცხოვრებაში ზოგადად. დაეხმარონ, მშობელი იქნება, მეზობელი იქნება, ახლობელი იქნება, ყველა იქნება და ისე ჩამოყალიბდებიან ეს ჩვენი ახალგაზრდები ინტელექტუალურ და ჰუმანურ ადამიანებად, რომ თვითონ იქნებიან ძალიან კმაყოფილი და ყველას ნათელი გზები ექნება. ქალბატონო ნინო, ძალიან საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. ძალიან რომ მომიწვიეთ. რას ამბობ, დიდი მადლობა რომ გამოძებნეთ დრო, მობრძანდით ჩვენთან, ამდენი ხანი გვესაუბრეთ, გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია ნებისმიერი თაობისათვის, ჩემთვის პირადად, რადგან არა ვარ ახლა მე ახალგაზრდა თაობა და მომავალი თაობა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ყველაფერი ჩემთვის და მე ვფიქრობ, რომ საინტერესო დიალოგი შედგა, რაც ცხადია პირველ რიგში, როცა ჟურნალისტი ინტერვიუს აკეთებს, რესპონდენტის დიდი დამსახურება, როცა კარგი ინტერვიუ შედგება. მე კი მინდა რომ ჩვენს მსმენელებს, ჩვენს მაყურებლებს შევახსენო, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ქალბატონი ნინა ბალავაძე, რომელიც გახლავთ აქტიური ადამიანი, რომელიც დაბრუნდა ხონში, უფრო სწორად ჩამოვიდა ხონში და ეწევა აქტიურ ცხოვრებას.